მოგესალმებით, მეგობრებო, ყველა დღეს მე წარმოგიდგენთ ტუტორიალს, თუ როგორ უნდა დააყენო რედუქსი, რომელიც არის ძალიან მარტივად დასაყენებელი და ასევე ერთ-ერთი კარგი და მაგარი რედუქსია რა. პირველ რიგში, მეგობრებო, მოგიწევთ, რომ გადახვეთ Discord-ის ლინკზე, რომელიც არის ვიდეოს აღწერაში მითითებული. ესე იგი, რო გადმოხვალთ, დაჯოინდით რა ამ Discord-ის სერვერზე, Networki Redux VRP ქვია. Და ესე იგი, რა უნდა გაიგეთ ხა აქ? აი აქ 8 წერია კაკ, დააჭირეთ აი ამას. Ak meri tseri vrp ragats linki, gadadit amir daakopiret es linki. Ro gadakhvart linkze, daaciret gadmoceras. Da daiqebs reduksi gadmoceras megorebo. Sanam gavagzat megorebo, minda ganakhvt eset ragats am reduks moqveba mapi, anu shegila arche rogori mapi ginda, meri ganakhvt qolapers zhan kai archevani aqs. Aseve moqveba, eset vat kargi gindat ro mochideba kondes. Tu pirikit გინდა რომ სტრაფად დადიოს მანქანა, ანუ ორი არჩევანი გახდა, უნდა გადაწყვიტო რა იქ. ასევე შეგვიძლია შევადაროთ, აი ეს, აი დაგანახეთ ერთი წამი. ჩაულებრივი როგორია და მე როგორ არის, ანუ რედუქსის დაყენების მერე. აი, მოდი ახლა განახეთ როგორ უნდა დაინსტალოთ ესნი რედუქსი. ესე იგი, ჩართავთ აი აქ ეს რაღაცის რო არის პროგრამა, რო გადმოწერეთ. Opening-ო მე more info-ს დააწვევით, run anyways. ეს ჩავკეცოთ აღარ გვინდა. ეხლა აქ ვთხოვთ კოდს. ეს კოდი ახლა როგორ ვიშოთ, შეხედეთ. გადახვალთ Discord-ში. ესე იგი, რო გადახვალთ, მეგობრებო, აი ამ ბოტს უნდა მიწეროთ თვითონ სერვერზე, ანუ მიწერ გადახვალთ. Discord-ის ჯგუფში აი ამ ბოტს უნდა მიწეროთ, მე უკვე მიწერილი მაქვს, აი ეს არის ჩემი კოდი. აი ცადეთ, აი ნებისმიერ ამ უნდა მიწეროთ, რა პლუს მინუსი მე ამას მიწერდა, აბა კიდე თუ ერთხელ თუ მოგწერს. ხო, რა ანუ კიდე უკვე მოგწერეო კოდი, მე მგონი რუსული აზია რა, მაგრამ მოდი აბა უცბად. You have already received. ხო, ანუ კოდი უკვე მოგწერეო რა. აი ესეთი უნდა რამე მით ნებისმიერი რამე რა. და კოდს მოგწერს უპრობლემოდ, აი ესე. არანაირი გადახდა არ ჭირდება, არანაირი ფული არ ღირს, არაფერი ვაფშე, უფასოა ყველაფერი. დააკოპირეთ ეს კოდი რომ მოგწერთ. მერე მეგორებო, შედით აი აქ, პირდაპირ აქ შემოწოთ გამოტოვება გილალი იყოს, იმიტომ რომ არ ჩაგიცვლით ამ კოდს გეტყვით რომ ერული რამის ამბგიდებთ. დააჭირეთ მერე თეთრს რომ დაამთავრებთ. მერე რეიჯემპის დააჭერთ. ეხლა ნახეთ როგორი არჩევანია რა. გეუბნება თუ როგორი რედუქსი გინდა, ანუ ეხლა არჩევნებია როგორი გინდა რომ გააკეთო. გინდა რომ კარგი მოჭიდება ქონდეს მანქანას, თუ სტრაფად დადიხარ მანქანის, რომ მანქანა როგორც დადის თვითონ სერვერზე, თუ გინდა რომ სტრაფად იაროს მანქანა, ანუ რაც შეუძლია მანქანას იმათი ცოტა სტრაფად, ხო ხვდებით? რომელიც გინდა არჩიეთ და დააჭირეთ თეთრ ღილაკს ესე ვთქვათ. შემდეგი გეკითხებით როგორი მაპი გინდა თუ რა? მე ესეთი მაპი ავარჩიე. ხო, ესე იგი დააჭერთ მე თეთრს იმათ, რომელსაც აარჩევთ. და მე ესეთი არჩევანი გაქვთ თვითონ mini map-ზე, როგორი როგორ გინდათ რომ გამოიყვანოს. ესეთი გინდა გამოიყვანოს როგორც უკან იყო, აი აქ. თუ ჩაულებრიოთ აი დიფოლტის პონჩში, ხო ხვდებით? Ну, რომელიც გინდათ არჩევთ, მე ამას გირჩევთ, ყველაზე კარგი. ხა ნახეთ, აი აქ. აქ ეს არის თვითონ ჩაულებრივი, ანუ ჩაულებრივი ჯეტის ესე ვთქვათ რედუქსი. ასევე აქვს ლოს-ანჯელესის რედუქსი. ან რედუქსი რა ქუჩებში როგორ გინდათ რომ გამოიყურებდეს ქუჩები და რამე რა. და ასევე აქვს მეორენაირი რედუქსი. Ну кучების რედუქსი ხო რა. მე მაგალითად ამას გირჩევ, რომ არჩევთ რომელიმე, მეგობრებო, დააჭეთ მე თეთრს, ну მაინც მე ამას გირჩევ, ყველაზე კარგია. დააჭეთ მე თეთრ აი ამ ღილაკს. ეხა ნახეთ, ესეც თავარია რა, ღამე როგორი განათება გინდა იყოს შუქები რა, ანუ ხო ხვდებით? თუ გინდა რომ ლურჯად ანათებდეს, წითელი, ვარდისფერი, ცისფერი თუ მწვანე. Ну თეთრს გირჩევთ, თეთრი უფრო ყველაზე კარგად ჩანს. და რავი, თეთრი დააყენეთ, გირჩევთ. შემდეგი დააჭირეთ ისევ თეთრ ღილაკს და ესე იგი, ახლა გეკითხებათ, სადა ჯეტი დაყენებულიო. დააჭერთ იმ სამ წერტილს. Epic Games-ი ჯეტია. მე დააჭერთ თეთრ იმას, აი ამას. შემდეგში ანუ და დაიწყებს დაყენებას, მეგობრებო რა. Ну მე ხა უკვე დაყენებული მაქვს, დიდათ არ მჭირდება, ასე რომ მე გამორთო პირდაპირ. და თქვენ დააყენეთ, რო დააყენეთ პირდაპირ შედით RP-ში და ისე ამონეთ იმ წესით, ყველაზე მაგარი რედუქსია ჩემი აზრით, მე მაგას ვიყენებ ამჟამად და რავი, ძალიან მომეწონა, თუ თავიდან რო შევედით თამაში და დავინახე, ძალიან მაგარი იყო ესე ვთქვათ. ეხა კი დაგანახებთ თვითონ in game-ში როგორ გამოიყურება რედუქსი რა.
ესე იგი მეგობრებო, შემოვიდი თამაში და აი შეხედეთ. ესე გამოიყურება თვითონ მიწა. Mi asfalti ra vera tsgenta arkvit. Ai ro gitkhari tetri daqen tu ai ese game ese gamoiqureba tviton ganatebul sponchi. Zhan kai an qvelaze kargad chans memgoni shors adamiani da rame tu vinat ro isrolt da rame khoftebit ra. Anu tsinare dgsan shedarebuli es zhan kargia radgan game veraps vekhedavdi vapshe rotsa tamashovdi da ra visrodi khome ese tvkot. Dgsi megoreba qvelaze kargi aseve imit aris rom arikrasheba rotsa Rage MPT შედი ხარ სერვერებზე და რა ძალიან მაგარი რაღაცაა რა თუ არის ცოდით ზოგიერთ რედუქსებს როცა იყენებთ და Rage MPT შედი ხარ ნებისმიერ სერვერზე ხანდახან ქრაშავს ხოლმე რა და რა იმედია მოგეწონათ მეგობრებო და ლაიქეთ გამოიწერეთ არხი და შეხვდებით მომავალ ვიდეოში კარგად იყავით